კარგია, თუ გაკეთდება რა ვიცი, ახლა ძალიან ანტისანიტარია არის და ყველაფერი გაკეთდება ქალაქში ამის გარდა. ქუთაისში ეგრეთ წოდებულ სტეკოლატარასთან ისევ მიწისქვეშა გადასასვლელის მოწესრიგებას ითხოვენ. სამუშაოები უკვე დაწყებულია და აქ სექტემბერში მიწისქვეშა კულტურულ-ტურისტულ საგანმანათლებლო სივრცე, ხოლო ზედა ნაწილში კი კომერციული ობიექტი უნდა განთავსებულიყო. თუმცა, როგორც ჩანს, პროცესი შეფერხდა. დიმიტრი ალავიძე, ვინც საკუთარ თავზე აიღო გადასასვლელის მოწესრიგება, მეგატიპს ინტერვიუს მომდევნო კვირაში შეპირდა და ჩვენ მას პირადად ვკითხავთ, თუ რა გახდა სამუშაოების დაყოვნების მიზეზი. ჩანს მიწისქვეშა გადასასვლელის კი არ შეინარჩუნებს, ეგ არის მთავარი. დაემატება ფუნქცია ამას გასართობი და სასე მოსასვენებელი ადგილი, რაც არ არის. ირგვლივ პარკი არა გვაქვს, დაახლოებით ეგ იქნება ფრანგული ტიპის ქუჩა, რომელიც მოხატული იქნება მთლიანად. იქამდე კი, სანამ ბატონი დიმიტრი ჩვენს კითხვებს უპასუხებდეს, მოქალაქეების საკუთარ გულისტკივილს მეგატივის კამერასთან თავისუფლად აფიქსირებენ. ისინი ტერიტორიაზე მიწისქვეშა გადასასვლელის მოწესრიგებას რამდენიმე მიზეზის გამო უბრალოდ აუცილებლად მიიჩნევენ. კმაოდ საჭიროა და მნიშვნელოვანია რაც ჩქარა და გაკეთებული რომ იყოს ის ჯობია. ჯერ ანტისანიტარია, შემდეგ საჭიროება, ტყუილა, ხო, თანხა დახარჯული. ახლა აჩუქონ ვიღაცას, მაინც ის გახსნის შიგნი ან ლუდის ან წყლის დასალევს და ამ პაპანაკება გლობალური დათბობის პირობებში ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ადამიანი ეს სიამოვნება დაბლა თუ იქნება სისუფთავე. იმას ვისაც აჩუქებენ გაასუფთავონ, თვითონ თუ ვერ ელევიან. ანი ცოტა შეღავათიანი და ან იჯარი და რაღაცით ყველაფერი შეიძლება თუ მოინდომებს ქალაქის ხელმძღვანელობა. გადასასვლელის ახლა დატვირთული ავტობანზე აქიდა ჩადიან მანქანები და მართლა წეხანო გუსმენდი მეგობარმაც თვა რომ წვანერუანთია, მაინც მიდის მანქანა, ამასაც წვანეუნთია და ქვეითად მოზიარული სამ წვანეუნთია. კი ევალება მსგავს გაჩერება, მაგრამ მაინც წვანეზე გავიდა, შეიძლება იჩქაროს და რაღაც მოხდეს. რა თქმა უნდა, საჭიროა ყველა შემთხვევაში. მიწისქვეშა გადასასვლელის მოწესრიგების საკითხი უკვე დიდი ხანია პრობლემურად დგას. გადასასვლელი, რომლის არსებობა გზაჯვარედინზე პრაქტიკული დატვირთვისა და მნიშვნელობისაა, ანტისანიტარიის კერად იყო ქცეული. მიუხედავად მისი რამდენჯერმე დასუფთავებისა, საკითხი არ გადაიჭრა.